წარმოგიდგენთ ავტომობილების არომადიფუზორების ახალ კოლექციას Go, რომელიც შავი, ვერცხლისფერი და ვარდისფერი მოდელებისგან შედგება. ახლა განვიხილავთ შავ მოდელს, რომელიც პირდაპირ ზედმეტი მონტაჟის გარეშე თავსდება თქვენი ავტომობილის ინტერიერში და 260 საათიანი მუშაობის ხანგრძლივობით გამოირჩევა. Go Black საკმაოდ კომპაქტურია და ასურნელებს ჩუმი მუშაობის რეჟიმით. მისი შეძენის შემთხვევაში თქვენ სურნელოვან ეთერზეთსაც მიიღებთ საჩუქრად. ეთერზეთის გამოფქვევის რეგულირება შესაძლებელია ჭკვიანი ძრავის სამი სხვადასხვა რეჟიმის გამოყენებით. Go Black საშუალებას გაძლევთ თქვენ თავად შეარჩიოთ არომატის ფქვევის ინტენსივობა და სიხშირე. მისი სრულად დამუხტვა შესაძლებელია 4 საათში, ხოლო გამოყენებისას აუცილებელია, რომ მოთავსებული იყოს ვერტიკალურ მდგომარეობაში. შეარჩიეთ ეფექტური და ელეგანტური აქსესუარი თქვენი ავტომობილისთვის და იმგზავრეთ კომფორტულად.